15 სექტემბრიდან ევროკავშირის გადაწყვეტილების თანახმად პოლონეთში უკრაინული მარცვლეულის ექსპორტის აკრძალვა უქმდება. პოლონეთი კატეგორიულად ეწინააღმდეგება შეზღუდვის მოხსნას. ფერმერები უკმაყოფილებას გამოთქვამენ, რადგან იაფი უკრაინული მარცვლეულის შეტანის პირობებში მათ გარკვეულწილად ფინანსური ზარალი მიადგათ. Დღეს კამათობენ იმაზე, მოიხსნება თუ არა ემბარგო უკრაინულ მარცვლეულზე 15 სექტემბერს. რაზეც არ უნდა შეთანხმდნენ ევროკომისია და ჩვენი მთავრობა, ჩვენ ვიცით, რომ უკრაინული მარცვლეული შემოდის, მაგალითად ტექნიკური მიზნებისთვის. ამავე დროს პოლონეთში ძალიან ბევრი უკრაინული მარცვლეულია დარჩენილი. ამიტომ ჩვენი მდგომარეობა ფინანსურად საკმაოდ მძიმეა. Polonetis martvali partia ambobs, rom tslis bolomde ar daushobs ukrainuli martsvleulis polonur bazarze shetanas, tundats es Bryusselis tsinaagmdeg tsaslos gulisqobdes. Sabednierot es ar aris problema poloneli fermerebistvis. Es aris problema polonetis sakhmtsiposa da eurokomisiis urtiertobashi. Polonel fermerebs araferi emukrebat, radgan tu eurokavshiri mkhars ar dauchers am akrdzalvas, polonetis sakhmtsipo amas gaaketebs. Ამჟამად პოლონეთს უკრაინული მარცვლეული გადააქვს, თუმცა ფერმერები ამტკიცებენ, რომ პორტები არ არის საკმარისად მძლავრი პოლონური და უკრაინული მარცვლეულის ადეკვატური და დროული ექსპორტისთვის. მათი თქმით, ჯერ კიდევ ველოდებიან მარცვლეულის გემებზე ჩატვირთვას. დროულად დავიწყეთ ჩვენი ინფრასტრუქტურის მომზადება და გაუმჯობესება. ჩვენ მოამზადეთ დამატებითი ეზოები სატრანსპორტო საშუალებისთვის, რათა პორტში შეუფერხებლად წარიმართოს როგორც საგზაო, ასევე სარკინიგზო მიმოსვლა. ოპერატორები აცხადებენ, რომ მათ ჯერ კიდევ აქვთ რეზერვი. თვეში სულ 300,000 ტონა. რთული წლების შემდეგ ფერმერებს აღარ სჯერა დაპირებების. არჩევნების წინ ხელისუფლების წარმომადგენლების დაპირებების ფონზე ჩვენ ფერმერები ვთვლით, რომ სასწაულების წელი იქნება. ყველაფერს დაგპირდებიან და ყველაფერს სუბსიდირება შეუძლიათ. ჩვენ უბრალოდ არ გვინდა ცენტრალიზაცია და მანიპულირება როგორც ფასების, ისე საკვების მხრივ. The owner of the grain. ჩემუკად მარცვლეულის მფლობელმა არ იცის რამდენად და როდის გაყიდის მას, თუმცა მომავალი წლისთვის მას უკვე სჭირდება ინვესტიცია წარმოებისთვის. სამწუხარო დამატებით სამთვიანი აკრძალვაც ვერ გადაწყვეტს პოლონელი და უკრაინელი ფერმერების პრობლემებს.